ეროვნული ტელევიზიით გამოვიდა ერთი ჟურნალისტი და ადოლფ ჰანსის სურათის ფონზე რომ თქვა, რომ ბავშვები უნდა დაწყვიტოთო, ჩვენო რუსებზისო, იმისათვის რომ ქვეყანა არ განვითარდესო, თუ არა რუსეთი ყოველთვის ასეთი ბარბაროსი იქნებაო და ასე განვითარდებაო. Da teli. Ukrayna'dan teli Germanis Adolf Hansi იყო ასეთი მერე ამერიკაში დაიჭირეს და როგორც ჰიტლერის მარჯვენა ხელი და იქ ჩამოახშვეს მერე დაწვეს და მერე მაგის ფერფლი წაიღესა და იმაში მოფინეს ისრაელში. აი და აი იმის სურათის ქვეშ იდგა ეს ჟურნალისტი. ხო და ის მოძღვრავდა რომ ბავშვები უნდა დავხოცოთ რუსეთისო, რომ რუსეთის დამარცხება თუ გვინდა, რომ მეფე ქვეყანა არანორმალურმა, ერთმა არანორმალურმა თუ არ ვიცი და მეც თუ კარგად მომისმენ გიხარით რომ რუსეთსაც ძალიან კარგი შანსი ექნება.